მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელსაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. როგორ დაიბრუნოთ საყვარელი ადამიანი, რომელიც ურთიერთობიდან აპირებს გასვლას. ყოველ შემთხვევაში მისი ნიშნები არის ასეთი. ნიშნებია, რომ აპირებს გასვლას. ნახოთ აბა როგორ ხედავს ტარო ამ მდგომარეობას, ამ სიტუაციას როგორ ხედავს. და თქვენ ამას ამჩნევთ და არ გინდათ რა თქმა უნდა რომ გავიდეს, იმიტომ რომ გულიწყდებათ, გიყვართ და შეიძლება ითქვას ნახევარ სიცოცხლის მისცემდით, ოღონდაც არ გავიდეს თქვენი ცხოვრებიდან ეს პიროვნება. ნახოთ აბა როგორ ხედავს ტარო ამ სიტუაციას. ტაროს გაშლა ეხებათ როგორც ქალებს, ასევე მამაკაცებს. ორივე სქესზე შეიძლება რეზონირდეს ეს სიტუაცია. ამიტომ დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მოусმინეთ, მიყურეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია. ნახოთ როგორ ხედავს სიტუაციას აბა საყვარელ ადამიანთან, რომელიც როგორც ფიქრობთ, ну შეიძლება გავიდეს რაღაცა ისეთი პირი უჩანს ამ ურთიერთობას, ხო? რომ ნახოთ. ნახოთ რას ხედავს. ამოვიდა ცოტა არის გრძნობებს განელებული ადამიანი. ამ ურთიერთობაში გრძნობებს განელებული ადამიანი. კი ბატონო, კარგით, მისი გრძნობები თქვენს მიმართ ნახოთ აბა. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ურთიერთობაში შეიმჩნევა ცოტა ისეთი სტაგნაცია, რომ ვეღარ ვითარდება ეს ურთიერთობა. თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენი გრძნობები მის მიმართ. აი თქვენი გრძნობები მის მიმართ, როგორ განცდებში ხართ. არ გინდათ დაკარგოთ ეს ადამიანი, არ გინდათ რომ გავიდეს თქვენი ცხოვრებიდან. თქვენი ყურებით ერთი მიმართულებით, მაგრამ არის შანსი. არის, გაქვთ თქვენ შანსი ამ ურთიერთობაში, რომ შემოიძრიალოთ ეს პიროვნება, რომ შემოგრუნდეს ეს პიროვნება. ნახოთ ამ შანსებს როგორ ხედავს ტარო. ამ ეტაპზე შანსი, ამ ეტაპზე, აი ამ გადასახედიდან შანსი არის ძალიან ცოტა. ნახოთ სამომავლოდ ახლა, თუ თქვენ შეცვლით თქვენს მიდგომებს, თქვენს დამოკიდებულებას მის მიმართ, ამ ურთიერთობის მიმართ. ნახოთ აბა რა პერსპექტივა გაქვთ თქვენ, რომ შემოიბრუნოთ, დააბრუნოთ ეს ადამიანი თქვენს ცხოვრებაში. თქვენ წარმოიდგინეთ გაქვთ შანსი. და შეიძლება ეს მოხდეს ერთ ჩვენიერ დღეს, როცა თქვენ აი არც კი ელოდებით. ნახეთ, გაქვთ შანსი ამისი. ეს მოხდება მოულოდნელად. მოდის ბედნიერება ძალიან სწრაფად, ძალიან მოულოდნელად და ამას სჭირდება განვითარება. ხო, ეს გამოიყენეთ ეს შანსი, ეს პერსპექტივა გამოიყენეთ. ვნახოთ მისი გრძნობები, სხვათაშორის იცით, მინდა გითხრათ რომ თქვენ манипулиребас თქვენზე თქვენს გრძნობებს манипулиრებას ახდენს ის ადამიანი, თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება თამაშობს თქვენს გრძნობებზე. აბა ნახოთ ახლა რამდენად როგორი ენერგიებით შემოვიდა ეს პიროვნება თქვენს ცხოვრებაში. როგორი ენერგეტიკით შემოვიდა ეს ადამიანი თქვენს ცხოვრებაში, ნახოთ აბა. ну ეს პრინციპში мамаკაცებს უფრო გამოადგებათ ეს ინფორმაცია. ნახეთ, თქვენთვის შემოვიდა როგორც აი ძალიან შარმიანი, ძალიან ისეთი პოზიტიური და ძლიერი ენერგეტიკით ადამიანი, ქალბატონი. ხო, როგორია რომ ასეთი ქალი არ მოგეწონოს, ხო? ძალიან კარგად იცის ამ ქალბატონმა, რომ შარმი აქვს და შეიძლება მოეწონოთ мамаკაცებს, დიახაც იცის. მოდით ნახოთ ამ ქალის დამოკიდებულება თქვენს მიმართ.
ამ ქალბატონის დამოკიდებულება თქვენს მიმართ. ამ ეტაპზე ესე ჩანს, რომ თქვენგან გასვლა უნდა. დაბა ქალბატონებისთვის, პასუხი ჩაფიქრებული პიროვნების დაბრუნებაზე, ვნახოთ ქალბატონებისთვის ჩაფიქრებული პიროვნების დაბრუნებაზე. ჩაფიქრებული პიროვნება ძალიან პრინციპულად ამოდის თქვენ ცხოვრებაში, ქალბატონებო. პრინციპულად და რაღაცა თავის სიტყვას აწვება, თავის პრინციპებს უკან არიხევს. აბა ვნახოთ, ქალბატონებისთვის ვეკითხები ახლა თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენაიროი თქვენ ჩაკეტილი გაქვთ გონება მისი სიყვარულით. სხვას ვერაფერს ვერ ხედავთ და სხვა არს გაინტერესებთ. თუნდაც უკეთესი გამორჩეს, ბევრად უკეთესი, თქვენ სხვას ვერ ხედავთ ახლა ამ ეტაპზე. აბა ვნახოთ მისი გრძნობა, ქალებისთვის შეკითხვა. მისი გრძნობა თქვენს მიმართ. სხვათა შორის ეს ადამიანი თქვენ პატივს ქცემთ, როგორც საქმიანი, ნიჭიერი, გონიერი ქალბატონი. და ვნახოთ, აი როგორც ასეთი გრძნობა ქალისა და მამაკაცის, ქალსა და მამაკაც შორის, რომ გრძნობა სიყვარული რა, ასე ვთქვათ, სიყვარული, სიყვარული ამ მამაკაცის მხრიდან თქვენს მიმართ, სიყვარული. რატო იკავებს თავს ეს ადამიანი? იკავებს თავს რაღაც გასერიოზულებისგან, ურთიერთობის გასერიოზულებისგან. ეხლა ვეკითხები მამაკაცებისთვის. ქალის დამოკიდებულება ამ ურთიერთობის მიმართ. ქალბატონ, თქვენი ჩაფიქრებული პიროვნების, ქალბატონის დამოკიდებულება ამ ურთიერთობის მიმართ. თითქოს ისეთ როგორ არის, თითქოს დატრიალდა ბედი უკან რაღაცნაირად. თქვენს ურთიერთობაზე ვამბობ. მამაკაცებისთვის თითქოს ბედი დატრიალდა უკან. ადრე იყო იმედი, ყველაფერი მოწონებაც და ფიქრობდით, რომ რა ბედნიერება, რა კარგია, მაგრამ მერე შეიცვალა სიტუაცია და შეიცვალა ყველაფერი, თითქოს გრძნობებიც. ნახოთ, აბა თქვენი ჩაფიქრებული ქალბატონის ნაბიჯები თქვენკენ. რატომ არის ეს ქალბატონი ასე გაჯიუტებული, რაღაც გაციებული? შეიძლება კონფლიქტიც კი მოგივიდეთ, იმდენად არის გაღიზიანებული. მოდით ნახოთ მამაკაცებისთვის, აბა შევიკითხები. პერსპექტივა ურთიერთობის აღდგენის. ურთიერთობის აღდგენის პერსპექტივა და მისი დაბრუნების პერსპექტივა. მისი პერსპექტივა. რატომ გაქვთ თქვენ ასეთი მუხტი? დაკლებული გაქვთ თითქოს ამ ურთიერთობის მუხტი არის ძალიან დაბალი. ურთიერთობა, რომელიც საჭიროებს განახლებას, უფრო მეტად საინტერესო რო გახდეს. თითქოს თქვენს იკავებთ თავს, რაღაც უკანიხევთ, თითქოს იმედიც არა გაქვთ, მაგრამ თან ძალიან გინდათ, რომ ეს პიროვნება ისევ დაბრუნდეს თქვენ ცხოვრებაში. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ თქვენზეა დამოკიდებული აი ეს, რომ ამოვატრიალოთ აი ასე. და მეტი მუხტი რო გამოიჩინოთ, მეტი პოზიტივი, მეტი ენერგეტიკა, მეტი ხალისი და თუ გინდათ აფირმაციებით შეატარეთ, აფირმაცია ყოველდღიურად, რომ მე ვარ ამისთვის და ამისთვის ძალიან მისაღები მამაკაცი, მე ვუყვარ ვარ ამ ადამიანს, მე მისთვის ვარ ძალიან მნიშვნელოვანი, აი ეს აფირმაციები წარმოთქვით. მე ჩაფიქრებული პიროვნებისთვის ვარ ძალიან მნიშვნელოვანი მამაკაცი, ვუყვარ ვარ, მნიშვნელოვანი ვარ მისთვის და ჩემს გარდა მას არავინ არ მოსწონს, მე ვარ პირველი და ძალიან მნიშვნელოვანი მისთვის, როგორც დადებითი პიროვნება, როგორც საყვარელი ადამიანი და როგორც მნიშვნელოვანი მის ცხოვრებაში ადამიანი. ხო, იგივეს ვეტყოდი ქალბატონებს, როგორ წარმოთქვან აფირმაციები ჩაფიქრებული პიროვნების მიმართ, ჩაფიქრებული პიროვნების დასაბრუნებლად. მე ვარ მისთვის მნიშვნელოვანი, ჩემს გარდა არავინ არ უყვარდეს, ჩემს გარდა სხვას ვერ ხედავდეს, სხვა არავინ არ არსებობდეს ჩემს გარდა. აი რაღაცა ესეთი აფირმაციები წარმოთქვით ვიცებით ფორმაში. და ნახოთ, აი ამ შემთხვევაში, ამ აფირმაციების ფონზე ქალბატონებისთვის შედეგი რა დაიდება? შედეგი ნახოთ, აბა მეორე არ განსაც არ შეხო ჯერ.
ქალბატონებისთვის რა შედეგი დაიდება ამ აფირმაციების ფონზე. კი ბატონო, ნახეთ, თქვენ როგორი ძლიერი ჩანხართ და სწორედაც რომ შეძლებთ, აი ასეთნაირად ქალბატონებისთვის არის ეს პასუხი. ასეთნაირად თქვენ შეძლებთ ჩაფიქრებული პიროვნების დაბრუნებას. შეგიძლიათ ეს არ განიცდა. ეს არის მაგი, ჯადოქარი, რომელსაც აქვს უნარი, რომ აი თუნდაც რაც გითხარით, რაც გასწავლეთ, აი აფირმაციებით დაიბრუნოთ ეს კონკრეტული პიროვნება. ეხლა მამაკაცებისთვის რა შედეგს გამოიღებს აფირმაციები? აფირმაცია, უკვე მოგახსენით, როგორც უნდა თქვათ, თქვენი სიტყვებითაც შეგიძლიათ წარმოთქვათ. მე ვარ მისთვის სასურველი მამაკაცი, ვუყვარვარ მას, უჩემოდ ვერ ძლებს, ვერ გაძლებს უჩემოდ და ასე შემდეგ. თუნდაც არ იყოს მასე, მაგრამ თქვენ მაინც უნდა მტკიცებით ფორმაში უნდა თქვათ, ამ აფირმაციას აქვს ისეთი ენერგეტიკა, რომელიც მუშაობს. მამაკაცებისთვის რა შედეგს გამოიღებს აფირმაცია? რა შედეგს გამოიღებს? ნახეთ, ამოვიდა შეღარებულები. შეღარებულები, რომლებიც ერთ ინფორმაციულ ველში არიან, ძალიან ახლოს, კარმულად დაკავშირებული, მაგრამ არსებობს რაღაცა დისტანცია მათ შორის და არსებობს ბარიერი. მოდით ნახოთ მეორე არკანი რა სიტყვის, აბა უფრო მეტად დაახლოვებისთვის. ესე იგი, ვსაუბრობთ ჩვენ პარტნიორის დაბრუნებაზე და ამ შანსებზე. თქვენი მდგომარეობა გამოჩნდა, რა მდგომარეობაში ხართ? აი ნახეთ, ურთიერთობა, რომელიც არის განვითარებადი და აბსოლუტურად შესაძლებელია და არის პერსპექტივა ამ ურთიერთობის აღდგენის, ანუ მისი დაბრუნების თქვენს ცხოვრებაში. შეგიძლიათ ეს დასკრინოთ და როგორც პროგრამა გამოიყენოთ. ეს არის მამაკაცებისთვის. აი ესეთი იყო ჩემო კარგებო წრიული ტარო გაიშალა თქვენთვის ასეთ თემაზე. ჩაფიქრებული საყვარელი ადამიანის დაბრუნებაზე, როგორც ქალბატონებისთვის, ასევე მამაკაცებისთვის. მოგაწოდეთ პროგრამა ერთარკანიანი, რომელიც იმუშავებს თქვენთან მიმართებაში. წარმოთქვით აფირმაციების, როგორც რეცეპტი, ისე მოგაწოდეთ და ყველაფერი კარგად იქნება. დანარჩენი ყუთი თქვენზეა დამოკიდებული, როგორ იმუშავებთ. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ. დიდი მადლობა, რომ მომისმინეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ტაროს მიმართ. გაცვლა, როგორც აი გაცვლა გამოცვლის პრინციპით ტარო მოგცათ ინფორმაცია და თქვენ დაალაიქეთ ვიდეო ქვემოთ, მოიწონეთ. ეს მოწონება აუცილებელია თქვენთვის, როგორც მადლიერების გამოხატულება ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, როგორ გითხრათ, აი ასეთნაირად, ჩემთვის, როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ტაროსთვის ეს აუცილებელია მადლიერება. აი ახლა ესე საჯარო გაშლებში თქვენ ერთადერთი საშუალება გაქვთ ტაროს მიმართ გამოხატოთ მადლიერება. სხვანაირად აქ საშუალება არ არსებობს, ხო, მატერიალურად, ანუ გდებ ფულით რომ გადაიხადოთ. და აი ესეც საჯარო გაშლების დროს მარტო დალაიქება, მოწონება, ესეც საკმარისია ასეთ რეჟიმში მუშაობის დროს. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ, 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე. ზოგს აინტერესებს საყვარელი ადამიანის დაბრუნება. ზოგს ურთიერთობიდან გასვლა უნდა. ზოგს ევროპაში უნდა წასვლა და აინტერესებს შედეგი, რა შედეგს გამოიღებს ეს. ზოგს რა აინტერესებს და ზოგს რა. დამირეკეთ ამ ნომერზე და დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენ გეცოდინებათ ყველაფერზე პასუხი, როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ ამა თუ იმ სიტუაციაში. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის ფარველობა. ბედნიერი დღეები ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.